დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობასთან ერთად. Მეორე შეხვედრა გაუმართეთ მხარეში, გარდაბნის მუნიციპალიტეტში, საზოგადოებრივი ჯანდაცვის, ოჯახის ექიმების თანდასწრებით და მათი ჩართულობით და გავიარეთ ის საჭიროებები, რაც მასობრივი იმუნიზაციის და ვაქცინაციის პერიოდში იქნება საორგანიზაციო. Ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ჩართულობის და მასობრივი ვაქცინაციის გარეშე შეუძლებელია დასტაბილურდეს ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, მოიხსნას შეზღუდვები და დაუბრუნდეთ ცხოვრების ჩვეულ ritms.